ჩვენ რო აქ 130 დღე ღამეს ვათენებთ, იგი გეკითხებით ისე, ანუ რას ვითხოვთ? გაუქმდეს განვითარება ბალდაში. გაუქმდეს განვითარება ბალდაში. ამაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის 27 თებერვალს გადაღებული ვიდეო ბალდის კანიონთან ახლოს, სადაც გარემოსდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი ხვდება სოფელ ბალდელებს, რომლებიც აპროტესტებენ კანიონის კერძო კომპანიაზე გასხვისებას. სოფელ ბალდაში მდებარე კანიონზე მომდენო სამი წლის განმავლობაში ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. ბალდის კანიონში ადგილობრივებს შესვლა შეუზღუდეს. ხლავრი და დაპირისპირება იყო მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ ბალდაში. მდინარე ეკუთვნის ხალხს, ოდაბადე არ ყიდება, ბალდეს არ დავთმობთ. ბალდის კანიონთან დაკავშირებით ძალიან ბევრი უსამართლობა გამომავლინეთ და ბოლოს აღმოჩნდა, რომ კორუფციული სქემა არის. მოკლედ, მარტივად და გასაგებად. რა ხდება ბალდის კანიონზე? ეს არის ბალდის კანიონი. პატარა ბუნებრივი ძეგლი მარტვილის მუნიციპალიტეტის პატარა სოფელში. ლამაზი ბუნებით, უნიკალური ჩანჩქერით და სხვა ბუნებრივი მრავალფეროვნებებით. ეს ადგილი ადგილობრივი მოსახლეობისთვის ზაფხულობით დასვენების და განტვირთვის კარგი ზონა იყო. სანამ ერთ დღესაც ყველაფერი არ შეიცვალა. 2023 წლის გაზაფხულზე ბალდელებს კანიონთან ჩასასვლელი გზა ჯებირებით შემოსაზღვრული დახვდათ. ნათლის ღებაა და გვინდა მდინარეზე ჩასვლა. როგორ? და აღმოაჩინეს, რომ სახელმწიფომ ადგილობრივი მოსახლეობის დაუკითხავად ეს ტერიტორია 40 წლით იჯარით გადასცა კერძო კომპანიას, რომელმაც კონტრაქტის მიხედვით აქ ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა უნდა მოაწყოს. ბალდა კანიონზე როლერიდი გასეირნება დაუვიწყარი შთაბეჭდილებით აავსებს სტუმარს. ბუნებაზე მინიმალური ჩარევით მოწყობილი ინფრასტრუქტურა. აი აქ უნდა შევჩერდეთ. ასე გამოიყურება ბუნებაში მინიმალური ჩარევა. ეს მოკლული შველი მაგალითად გაჩეხილი ხეები და ჩაბეტონებული კანიონი. მოდი დავიწყოთ თავიდან. როგორ დაიგეგმა ეს პროექტი? 2022 წელს ბალდის კანიონზე ამ პროექტის განსახორციელებლად გამოცხადებული სახელმწიფო ტენდერი მოიგო კომპანია კანიონი 350, რომელიც აუქციონის გამოცხადების შემდეგ სულ რამდენიმე დღეში დარეგისტრირდა. კომპანიის დირექტორია ეს კაცი, გიორგი მერკულაძე, რომელიც ერთი მხრივ ყველა ვიდეოში ამტკიცებს, რომ ეს პროექტი რეგიონის განვითარებისთვის, უშუალოდ ბალდელებისთვის კეთდება, მეორე მხრივ კი ბალდელებს აი ასე ელაპარაკება. მოდი და გამძალი. როგორ? გამდაგვიდა. როგორ? შენებლობების მოულოდნელად დაწყებამ ადგილობრივებში ცხადია პროტესტი გამოიწვია და შემდეგ სამართლებრივადაც გაარკვიეს, რომ კანონიც და საქართველოს კონსტიტუცია სახელმწიფოს ავალდებულებს, რომ წინასწარ კითხოს ხალხს აზრი, სანამ ბუნების ძეგლზე რაიმე სახის პროექტს დაგეგმავს. კომპანიის წარმომადგენლებიც და სახელმწიფოც მოსახლეობას მხოლოდ პროტესტის შემდეგ შეხვდნენ და ყოველ შეხვედრაზეც თავის პოზიციის გამყარებას ცდილობდნენ. მე ვიცი, რომ მოსახლეობასთან იყო კომუნიკაცია, ბალდის კანიონს ბუნების ძეგლის სტატუსი მიენიჭა 2013 წელს სხვა ტერიტორიებთან ერთად. თავდაპირველად იყო დათქმა, რომ ბალდის კანიონზე უნდა ჩატარებულიყო ბიომრავალფეროვნების და სხვა კვლევებიც, რაც მეცნიერულად აღწერდა აქაური ადგილის მნიშვნელობას და დაზღვევდა მომავალში მშენებლობებისგან და გარკვეული ხელოვნური ჩარევებისგან. თუმცა კანიონზე მშენებლობები ისე დაიგეგმა და ისე დაიწყო, რომ აქ არავის ჩაუტარებია ბიომრავალფეროვნების კვლევა. ჩატარდა მხოლოდ ჰიდროლოგიური და გეოლოგიური. გეოლოგიური და ჰიდროლოგიური შეიძლება საკმარისი იყოს ამისთვის მხოლოდ. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ბუნების ძეგლი ეს არ არის გეოლოგიური მნიშვნელობით გამოცხადება. ეს ბუნების ძეგლი არის გამოცხადებული ბიომრავალფეროვნების მნიშვნელობით და უნიკალური სახეობების გავრცელების მნიშვნელობით. თუ ჩვენ ეს ღირებულება თავარისთვისაც გამოცხადდა ძეგლი დავკარგეთ, ჩათვალეთ, რომ ეს ძეგლი არ არის. ეს არის უბრალოდ ლამაზი ადგილი. ეს კი არქიტექტურული პროექტიდან არის. რკინის კონსტრუქციები, ბეტონი, როლერის ატრაქცია და სხვა გასართობი ინფრასტრუქტურა, რომელმაც როგორც კომპანია და სახელმწიფო ამტკიცებენ, აქ ეკოტურიზმი უნდა განევითაროს. და რაც მთავარია, როგორც ამბობენ, ამ ყველაფერმა ადგილობრივებს შემოსავალი უნდა მოუტანოს. და შემოსავლების ნაწილში კიდევ ერთი კითხვა ჩნდება. ამ კომპანიის ერთ-ერთი მფლობელია ანი გიუნაშვილი, რომელიც დაცული ტერიტორიების სააგენტოს ყოფილი თავმჯდომარის, ვალერიან ჭედლიძის დედა. ჭედლიძემ თანამდებობა 2021 წელს დატოვა. დედამისი კი კანიონის 350-ის 40%-იანი წელის მფლობელი გახდა კანიონზე გამოცხადებული აუქციონის მოგებიდან რამდენიმე კვირაში. კანონით აკრძალულია შენი ოჯახის წევრს ჰქონდეს კავშირი კომპანიასთან, რომელსაც შენ მიერ მართული საჯარო სტრუქტურა უდებს კონტრაქტს. მე ვიტოვი
მოიწა 2 წელი სამოსული და თურ ტერიტორიებს აკეთა. ვიდა და სამრაფადრე როდესაც სამრაფად ყოველთვის მუშაობდა, ან ხოვრება გაგეთალება თუ როგორა. მართალია კონტრაქტის დადების მომენტში ვალერი მჭედლიძე აღარ იყო სააგენტოს თავმჯდომარე, თუმცა თავმჯდომარე იყო იმ პერიოდში, როდესაც ბალდის კანიონზე მოლაპარაკებები დაიწყო. ყოფილი თავმჯდომარე არის მეწილე კანიონის მეწილე. მეწილე არის დაცულების უფროსის მეწილე და ამაში მიიღებთ მონაწილეობას. თავის სასიკეთოდ უნდათ რომ თქვენი დასკვნები გამოიყენოთ. ბალდელები თხოვენ, რომ ამ საქმით სპეციალური საგამოძიებო სამსახურები დაინტერესდნენ. ამაზე უკვე მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც, მაგრამ სახელმწიფო დღემდე არაფერს ამბობს. თუმცა ზუსტად მის თავმჯდომარეობის პერიოდს ემთხვევა კიდევ ერთი კომპანიის დარსება, რომლის მეწილეც ანი გიუნაშვილია და აი რამ ხელა მიწას ფლობს ეს ქალი დაშბაშის კანიონის მიმდებარედ. დაშბაშის კანიონის ამბავიც ძალიან გავს ბალდის კანიონის შემთხვევას. 2019 წელს აქ კერძო კომპანია მიჯარით აიღო დაცული ტერიტორიების ნაწილი და ახლა ეს ადგილი არის უზარმაზარ რკინის კონსტრუქციებში მოქცეული. დაშბაშის შემთხვევაში რომელი ადგილობრივი მოსახლეობა ძირითადად მოგება მიდის იმ კომპანიისკენ, ვინც ააშენა. ეკოტურიზმის იდეა არის ბუნების აღქმის გაუმჯობესება, ხო? რანაირად გააუმჯობესა ბუნების აღქმა კაზინომ და შუშის ხიდმა, აბა განმიმარტეთ. ეს არის ვიზიტორებზე ორიენტირებული ტურისტი, ისა ტურიზმის სტილი, რომ აი ბილეთების გაყიდვაზე ორიენტირდებიან და ეს ნიშნავს რომ ადამიანი მოვა, იყიდის ბილეთს და წავა და ჩვენ გვინდა რომ ვიზიტორზე კი არ იყოს ორიენტირებული, იყოს დამსვენებელი, რომელიც დარჩება 5-6 წელი. ბალდაში მოსული ადამიანების თითქმის 100% იძახის რომ ნეტა როდის დაუბრუნდები აქ კიდევ. იმიტომ რომ რეალურად ადამიანს ეგ ჭირდება რა, ვოლიერში გამომწყვდეული ბუნების ყურება კი არ უნდა. იმას უნდა ნახოს რომ აი მეცამის ნაწილი ვარ, შეიგრძნოს ეს ყველაფერი. ჩვენ ამ ვიდეოზე მუშაობა ჯერ კიდევ შარშან ნოემბერში დაიწყეთ და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში აქტიურად ვცდილობდი სამინისტროსგან პასუხების მიღებას, თუმცა უშედეგოდ. სამინისტრო მხოლოდ მაშინ დაგვთანხმდა ინტერვიუზე, როდესაც აქ პროტესტის შედეგად მშენებლობები შეწყდა. და უცებ უწყებამ გამოაცხადა, გასვლითი შეხვედრა გამართება ბალდის კანიონის ტერიტორიაზე და ადგილზე მოხდება გარემოზე ზემოქმედების ასპექტების გაცნობა. ინტერვიუ თითქმის შეთანხმებული მქონდა უკვე კარლო ამირგულაშვილთან, სამინისტროს წარმომადგენელთან, როდესაც სამინისტროს წარმომადგენლები ბალდაში კანიონთან იმისათქმელად ჩავიდნენ, რომ იქ ბიომრავალფეროვნების კვლევის ჩატარებას აპირებდნენ, მაგრამ მოსახლეობისგან მიიღეს აი ეს პასუხი. ჩვენ შეიძლება არ მომდებოდეთ, ჩვენ ჩამოვდით ხალხი არ გინდობა. გავიგე. კი, გეკითხებით ისე, რა არის ჩვენი მთავარი პროტესტი? ანუ რას ვითხოვთ? ამაზე რო გამწეს პასუხი. ჩემი გადმოსახედიდან პროტესტის მთავარი არსია რომ გაუქმდეს ყოველგვარი სამუშაოები და განვითარება ბალდაში. განვითარება, ეგ არის პროექტი. არა, კი. აი რა სითხოს რეალურად ბალდის მოსახლეობა. ერთადერთი რაც მოსახლეობას უნდა არის ის რომ სოფელი განვითარდეს სწორი გზით და არ გაიყიდოს. ჩვენ გვინდა რომ არსებობდეს კონცეფცია, სადაც გათვალისწინებული იქნება ბალდაში არსებული ყველა ტურისტული წერტილი და ამ საერთო კონცეფციის შედგენაში ჩართული იქნება როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე მუნიციპალიტეტი. მოკლედ, ბალდის მოსახლეობა არ ეწინააღმდეგება კანიონის ეკოტურისტულად განვითარებას და უნდათ რომ გაეცეს ყველა იმ კითხვას პასუხი, რაც ძალიან ბევრ ეჭვსა ჩანს მათში და სახელმწიფო კი ამაზე დღემდე დუმს. რატომ გამოიმარჯვა რამდენიმე დღის წინ დაარსებულმა კომპანიამ სახელმწიფო ტენდერში? როგორ გახდა კომპანიის უდიდესი მეწილე დაცული ტერიტორიების სააგენტოს ყოფილი თავმჯდომარის დედა? რატომ არ ჩატარდა ბიომრავალფეროვნების კვლევა პროექტის დაწყებამდე? რატომ არ დაიზღვია სახელმწიფო რისკებისგან წინასწარ თავი? ან რატომ გადაწყვიტა კვლევების ჩატარება სახელმწიფომ ახლა, როდესაც მოსახლეობასთან კომუნიკაცია ჩიხშია შესული, პარალელურად კი ბიომრავალფეროვნება დარღვეულია ამ შენებლობების დაწყების გამო? კითხვები ძალიან ბევრია, მათ შორის ამ კომპანიის მეწილეებთან და მათ სავარაუდო რუსულ გავლენებთან დაკავშირებით, მაგრამ ამაზე მედიამ უკვე ძალიან ბევრი ილაპარაკა და შორს წაგვეყვანს. ამ კითხვებზე კი რეალურად პასუხებს სახელმწიფო უნდა სცემდეს, თუმცა არც საჯაროდ, არც მედიასთან ისინი არაფერს საუბრობენ. მოსახლეობას კი დესტრუქციულებს უწოდებენ და ამბობენ, რომ მათთან კომუნიკაცია შეუძლებელია. და რაც მთავარია, ბალდის კანიონი არ არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფო ტურიზმის განვითარების მოტივით ძალიან მკაცრად ერევა ხოლმე ბუნებრივ გარემოში და არც რისკებს აფასებს და არც ბუნებრივ გარემოზე ზეგავლენას. ბევრ შემთხვევაში ბუნების ძეგლები და ბიომრავალფეროვნება უკვე შეუქცევადად არის დარღვეული. და ბალდა, განსაკუთრებით მოსახლეობის ამხელა პროტესტის ფონზე, შეიძლება იყოს ძალიან კარგი პრეცედენტი, როგორ ეპყრობენ სახელმწიფო დაცულ ტერიტორიებს, როგორ უვლის გვერდს კანონს და საერთოდ, რამდენად აინტერესებს საკუთარი მოსახლეობის აზრი.